ის გადადგებით ეს არის მთავარი კითხვა რომელიც ამ ეტაპზე არსებობს მანეთო დაცადო როდის გადადგალიან საინტერესო საინტერესო კითხვა ჟურნალისტებს როდის გადადგები სხვა კითხვა არ არსებობს ბატონო დაცადე იცინის თუმცა საქმე სასაცილო და არ არის 5 ივლისის მოვლენები ღარიბაშვილისთვის გაკვეთილი არ აღმოჩნდა დღეს მოძალადეებს მედიაზე თავდასხმის მაგალითი თავა დაჩვენა დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში პრემიერი ჟურნალისტებს სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა მათ პარტიულ მუშაკებს და დესტრუქციულ ძალებად მოიხსენიებდა თუმცა ამ თავდასხმით სავარაუდოდ თავდაცვა სცადა ღარიბაშვილს ისევ არ აქვს პასუხი რატომ არ არიან დაკავებულები ძალადობის ორგანიზატორები დემაგოგია ამით არ დასრულებულა 5-6 ივლისის მოვლენებს მან რაღაც ჩხუბი უწოდა. დავიწყოთ იმით, რომ დავიწყოთ თქვენი გადადგომით. როდის გადადგეთ ფორმულას, ხო? თქვენი ტელევიზია არის პარტიული ტელევიზია. თავდამსხმელების ორგანიზატორებს რატომ არ აკავებთ რუსიას? თქვენთან მე კი არა, ზოგადად ჩვენი სამთავრობა უნდა დაასრულოს ურთიერთობას. თქვენ ახლა ძალადობთ ჩემზე, ძალადობთ. ეს არის ძალადობა. კითხვა გვაქვს და გვიპასუხეთ თავდამსხმელების ორგანიზატორებს რატომ ვერ აკავებთ? ყველა მოძალადე ორგანიზატორებზია საუბარი, ორგანიზატორებზე, ორგანიზატორებზია საუბარი. ელი ძალადობის სახელმწიფო იყო მოძალადე თქვენი ხელისუფლების დროს. აი თქვენ წარმოადგენთ ნაცმოძრაობას. რა უხერხულია. ქუშაში თუ რაღაც ჩხუბი მოხდა, ეს სახელმწიფო აღკვეთა და ყველა მოძალადე დაიჭირა. რაღაც ჩხუბი ამ ეპიტეტით ახლა ღარიბაშვილი ცდილობს 5-6 ივლისის მოვლენებს მნიშვნელობა დაუკარგოს, თუმცა ამ მოვლენებს საზოგადოებამ კვალიფიკაცია უკვე მიანიჭა. ეს იყო შტურმი მედიაზე. 53 ნაცემი ჟურნალისტი და ერთი გარდაცვლილი ოპერატორი. ეს არის მძიმე შედეგი, რომელიც ღარიბაშვილის განცხადებამ ერთხელ უკვე მოიტანა. მედია მენეჯერებს მიაჩნიათ, რომ პრემიერის დღევანდელი რიტორიკა ძალადობრივი ჯაჭვის გაგრძელებაა. ეს კუთხეში მიმწვდეული აგრესიული პირები სხვა გამოსავალს ვერ ხედავენ. განსაკუთრებული ინტელექტუალური შესაძლებლობებიც არ აქვთ, რომ რაიმე განსაკუთრებული მოიფიქრონ და ხედავთ იმას, რასაც ხედავთ. პროცესში მედიას ჩვენ გმართებს ძალიან დიდი სიფრთხილე და მხოლოდ წინ სიარული, უბრალოდ ჩვენ უკან გზა არ გვაქვს. ღარიბაშვილს ძალიან კარგად გამოდის სალამურზე დაკვრა და ჯობია სალამურზე დაკვრა გააგრძელოს, ვიდრე ჩვენ დაგვდოს ბრალი რამეში. წინა საარჩევნოთ მათ აირჩიეს ახალი ტრის ხატი, აი ესე პირდაპირ მთავარი თარგეტი, ეს არის მედია, რომელსაც პარტია, მედია გადაზილეს ყველაფერში ერთმანეთი და ესეც ცდილობენ ფონს გასვლას. არ გამოვა, ჩვენ არ მივცემთ ამის შესაძლებლობას. ამ ძალადობრივ რიტორიკაში ღარიბაშვილი მარტო არ არის, მათ ვისაც საკუთარი აზრი არ აქვს ან აქვს და ხმა მაღლა ვერ ამბობს, ურჩევნიათ ლიდერის პოზიცია უცვლელად გაისიარონ. პრემიერმა თქვა, სიმართლე თქვა. ეს ვიღაცა შეიძლება მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს. და ამაზე იყო საუბარი. ორგანიზატორები არის, ჩებიან ბატონო. ხო, არ არის, უყურეთ თქვენ, ეს თქვენ ასე გინდა წარმოადგინოთ. თქვენ უსმენთ ხოლმე ალტინფოს წამყვანებს, უსმენთ ხოლმე. არ მქონი ამ შესაძლებლობა მომესმინა მაგრამ. ორგანიზატორი მოწოდებები არ წყდება მათი მხოლოდ. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადების შეფასება მინდა და რამე არის ამაში გასაკვირი ბატონო. ხო, რომ თქვენ გესაუბროთ ამ თემასთან დაკავშირებით. და ეხანი აპირებთ ბოიკოტის რეჟიმში ყოფნას. განკენებული კითხვები მე მგონია ჯობია ერთმანეთთან რამდენიმე სამაუ ყბლოს საშუალება შეიკრიბოთ და დასვათ თქვენ რიტორიკულად ეს კითხვა. არადა მიხეილ სარჯველაძე პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს ხელმძღვანელობს. ის ვინც ჟურნალისტების უფლებებს უნდა იცავდეს თავად არღვევს. ოპოზიციისთვის რთული ამოსაცნობი არ არის რა იმალება ღარიბაშვილისა და მისი პარტაქტივის აქციების უკან. ამ რიტორიკით ოცნება პრორუსულ დაჯგუფებებს აჩვენებს, რომ მათ ციხე არ ემუქრებათ. ქართულმა უცნებამ პრემიერის განცხადებით და საპატრიარქომ ერთობლივად დააორგანიზეს მოძალადე ჯგუფები, რომლებიც თავს დაესხნენ ჟურნალისტებს მიზან მიმართულად. დღეს ამის გამოძებას არაპირებს ქართული უცნობა, ანუ ორგანიზატორების დასჯას, ანუ საკუთარი თავის დასჯას. და ბუნებრივი ასეთ ვითარებაში გახელებული ღარიბაშვილი მზად არის ისევ თავს დაესხნას ჟურნალისტებს. ახალი ძალადობის საფუძველს ქმნიან და ახალ მწვანე შუქს უნთებენ შესაძლო სამომავლო ძალადობა ჟურნალისტებზე, რაც არის აბსოლუტურად მიუღებელი, არა მხოლოდ სამართლებრივი თვალსაზრისით, არამედ პოლიტიკური და ადამიანური თვალსაზრისით. კითხობს მხოლოდ პრემიერი არ გაურბის ღარიბაშვილის მსგავსად მედიასთან იმალება გომელაურიც, თუმცა არა მხოლოდ მედიასთან. შინაგან საქმეთა მინისტრი პარლამენტიდან ერთხელ უკვე გაიპარა. მის პარლამენტში მისვლას ოპოზიცია ამ დრომდე ელოდება.